სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაწმინდისათა ამინ. გილოცავთ დღეს ეკლესია იხსენებს ყველა წმინდანს გამბრწყინებულს ჩვენს ეკლესიაში. ათასობით არის ესეთი წმინდანი, რომელიც ჩვენთვის ცნობილია, მაგრამ რა თქმა უნდა ცალსახაა, რომ მათ გარდა, რომლებიც ჩვენთვის ცნობილი არიან წმინდანები, კიდევ უამრავი სხვა წმინდა ადამიანი არის ღვთის წინაშე განდიდებული, რომელიც ჩვენთვის უცნობები დარჩნენ. ეს სიმრავლე წმინდათა დასისა, რა თქმა უნდა, გვამხნევებს თითოეულ ჩვენთაგანს. იმედს გვაძლევს, რომ თუ ჩვენი მსგავსი ადამიანები, ჩვენაირი ხორცით შემოსილები, ჩვენაირი უძლურებით შემოსილები, ჩვენაირი ცოდვილები, თუ მათ შეძლეს და ისინი შეირაცხნენ წმინდათა დასში და დღეს განდიდებულები არიან ღვთის სასუფეველში, ჩვენთვისაც იმედი დაკარგული არ არის. ამიტომ არის სასარგებლო, რომ თითოეული ქრისტიანი კითხულობდეს წმინდათა ცხოვრებას, რადგან მათი ცხოვრების წაკითხვის შემდგომ იაზრებს ადამიანი. ეშმაკი ხო ჩვენ ყოველთვის გვინერგავს აზრს, რომ ჩვენ არაფერი არ შეგვიძლია, ჩვენ რა გადაგვარჩენს, ჩვენ უღირსები ვართ. რა თქმა უნდა ესეა ყველაფერი, მაგრამ ეშმაკის მიზანი ის არ არის, რომ ჩვენ თამდაბლობა შევძინოს, არამედ პირიქით. მისი მიზანია, რომ ჩვენ სასოწარკვეთილებაში ჩავარდოს. რადგან იცის ეშმაკმა, რომ თუ ადამიანი სასოწარკვეთილებაში ჩავარდება და იმედს დაკარგავს, ის დანებდება, ბრძოლას შეწყვეტს და ეს მისი დამარცხების ერთადერთი გზა არის. იცის კარგად ეშმაკმა, რომ თუ ადამიანი არ დანებდება და იბრძოლებს, მას უფალი აუცილებლად შეიწყალებს. გავმეორდები, ერთადერთი ხერხი გზა იმისათვის, რომ ეშმაკმა გაიმარჯვეს, ეს არის, რომ ადამიანი დანებდეს, ხელი ჩაიქნევს. და ამიტომაც გვინერგავს ხოლმე აი ამაზრებს და არამც იმიტომ, რომ ჩვენ ახლა სულიერი სიმდაბლე მოვიპოვოთ და მერე რა თქმა უნდა ამაზე უკვე ჩვენი სულიერი სახლი ავაშენოთ. და ეს წმინდათა ცხოვრებას, როდესაც ვკითხულობთ, ხედავთ, რომ ყველა მათგანი არ იყო ბავშვობიდან გამორჩეული სიწმინდით, ისე როგორც მაგალითად იოანე ნათლისმცემელი, გრიგოლ ხანძთელი, იოანე ოქროპირი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ასეთ ადამიანებს რომ შეხედავ, ადამიანმა შეიძლება მართლაც სასოწარკვეთილებამ შეგიპყროს, ახლა ჩვენ ბავშვობიდან ცოტა ალბათ უმეტესობა ჩვენ ცოტა სხვანაირად ცხოვრობდით. ბავშვობიდანვე სამწუხაროდ ზასრული ცოდებით მოვდივართ უმრავლესობა. მაგრამ ასევე ამ წმინდათა დასში თუ ადამიანი კითხულობს წმინდათა ცხოვრებას, ის ნახავს მარიამ ეგვიპტელს. ნახავს მოსე შავს. ამოიკითხავს სახარებაში ავაზაკის ამბავს, რომელიც ჯვარზე ცხონდა. აი ამას რომ წაიკითხავს ადამიანი, მიხვდება, რომ თუ მარიამ ეგვიპტელმა შეძლო. აი მარიამ ეგვიპტელს ხომ არანაირი ესე თქვათ, არ ვიცი სწორად გამოთქვა, არანაირი საფუძველი არ ქონდა იმისათვის, რომ წმინდანი გამხდარიყო. სიყმაწვილიდან მოყოლებული ეს ადამიანი ცხოვრობდა მეძაობით. ამას აკეთებდა არა ფულის გამო, არამედ უბრალოდ ასეთი ცხოვრება მას მოსწონდა. ასევე მოსე შავს ლოგიკურად, ადამიანურად თუ იმსჯელებთ, ერთი ყაჩაღი იყო, რომლის შიშითაც ყაჩაღებსაც კი ეშინოდათ. მის ტერიტორიებზე გავლა. არანაირი წესით მას საფუძველი აქეთკენ არ უნდა ქონოდა. მაგრამ ჩვენ ხედავთ, როგორ განადიდა ისინი უფალ. როდესაც ვამბობთ განადიდა, არ გულისხმობთ იმას, რომ მათი მონაწილეობის გარეშე მოხდა ეს, რა თქმა უნდა. განადიდა რატომ? ისევ ჩვენი სარგებლის გამო. ჩვენ ვთქვით, რომ ბევრი ძალიან უცნობი წმინდანი არის, ძალიან ბევრი. მაგრამ ესენი განადიდა ღმერთმა და გამოაჩინა იმიტომ, რომ ჩვენთვის დაენახვებინა. ერთიც და მეორეც. ისიც დაენახვებინა, რომ სიყრმიდან წმინდა ადამიანებიც არსებობენ და ისიც დაენახვებინა, რომ სიცოცხლის
სხვადასხვა ეტაპზე, სხვადასხვა ასაკში შეიძლება ადამიანი მობრუნდეს უმძიმესი ცოდვებიდანაც კი. და არა მარტო მობრუნდეს და შეწყვიტოს ცოდვებისგან, არამედ განდიდდეს, ისე როგორც მარიამ ეგვიპტელი განდიდდა და მოსეშავი განდიდდა. ისეთ სიმაღლეებს მიაღწიოს, რომ ქვეყანაზე ცხოვრობდეს და ანგელოზი იყოს უკვე. არც ტანსაცმელი ჭირდებოდეს, არც საჭმელი ჭირდებოდეს, არც სხვა ადამიანი ჭირდებოდეს, მხოლოდ და მხოლოდ ღმერთით იკვებებოდეს და ღმერთთან ურთიერთობით თკბებოდეს უკვე აი აქ ამ ქვეყანაზე. ეს შესაძლებელი არის თითოეული ჩვენთაგანისთვისაც. მაგრამ რა თქმა უნდა გავმეორდები არა ჩვენი მონაწილეობის გარეშე. ისე არა რომ ადამიანმა არაფერი შეცვალოს თავის ცხოვრებაში და ეს უბრალოდ ისე თავისთავად მოხდეს. ამის ჯერათ პროტესტანტებს, მათ ჯერათ სამწუხაროდ მოტყუებულ ეშმაკისაგან, რომ უბრალოდ თქვი რომ ქრისტიანი ხარ და ამით გადარჩები, უბრალოდ აღიარე რომ ქრისტე შენი მხსნელია და გაცხონებს. ესე არ არის, პირადი თავისუფალი ნების ჩართულობაა საჭირო. რწმენა, რომელსაც აღიარებით პირით, ის საქმით უნდა დამტკიცდეს. თუ არა და მკვდარია, იაკობ მოციქული ამას გვასწავლის. ასეთი რწმენა. მანახე მოციქული გვეუბნება, შენი რწმენა, შენი საქმეებით. თითოეული ეს წმინდანი, რომელმაც თავისი ცხოვრება შეცვალა, თითოეულმა მათგანმა უარყო ყველაფერი. ნახეთ თუ დააკვირდით, პეტრე მოციქული ეს სახარება, რაც დღეს ჩვენ წავიკითხეთ, შედგენილი არის. მათ ეს სახარები სხვადასხვა მონაკვეთებია ერთად შეერთებული. რატომ? იმიტომ რომ ეკლესიას რაღაცის სწავლება უნდა. და ნახეთ, როდესაც მაცხოვარი ლაპარაკობს, რომ რომელსა უყვარდეს მამა ანუ დედა ჩემზე მეტად და ასე შემდეგ და ასე, ცხონების შესახებ და მისი მიმდევრების შესახებ ლაპარაკობს, მერე პეტრე მოციქულის სიტყვები გვესმის, რომელიც ამბობს, რომ უფალო, აი ჩვენ დაუტევეთ ყველაფერი. ყველაფერი დაუტევეთ. რა იქნება ჩვენთვის? და მაცხოვარი ეუბნება, რომ ასწილად მოგეგება ამისთვის და სასופველოს ღვთისას დაიმკვიდრა. ანუ წინაპირობა, უეჭველი წინაპირობა იმისა, რომ ადამიანი ქრისტეს შეუდგეს, ეს არის ყველაფერი დატოვოს, ყველაფერი დათმოს. შეგნებულად ამბობს უფალი, რომელსა უყვარდეს მამა ანუ დედა უფროს ჩემსა, არა არის იგი ჩემდა ღირს. რომელსა უყვარდეს ძე ანუ ასული უფრო ის ჩემსა, იგი არა არის ჩემდა ღირს. აი ეს განგვასხოვებს ჩვენ იმ ადამიანებისგან, ვინც წმინდათა დასშია შერაცხილი. მათ იპოვეს რა ქრისტე, მასზე მეტად აღარაფერი არ უყვარდა დედამიწაზე. ეს იმას კი არ ნიშნავს სამწუხაროდ, როდესაც ადამიანი ახალმოსული ეკლესიაში გულზე ხვდება ეს სიტყვები და ფიქრობს, რომ ესე იგი რას ასწავლის ქრისტე, რომ დედმამა არ უნდა მიყვარდეს, არამც და არამც. თუ ადამიანი ქრისტეს შეიყვარებს, კი დედმამა მასზე ნაკლებ ეყვარება, მაგრამ სინამდვილეში ის დედმამა, ის ცოლშვილი, ის მეგობრები, რომლებიც მანამდე ეგონა რომ უყვარდა, გაცილებით მეტად შეუყვარდა, განუზომლად მეტად შეუყვარდა. იმიტომ რომ თუ ადამიანს ქრისტე უყვარს, მაშინ მან იცის, რომ საკუთარი მოყვასისათვის თავი უნდა დასდოს. და უყვარდეს არა მარტო დედა, მამა, ძმა, მეგობარი, კეთილისმყოფელი, მეზობელი, არამედ მტერიც კი. თან უყვარდეს როგორ? ისე როგორც ქრისტეს უყვარდა. თავი დადოს მისთვის. ჯვარზე ავიდეს თუ საჭირო იქნება. ამიტომ ქრისტეს სიყვარული სრულებითაც არ ნიშნავს, როგორც სამწუხაროდ ზოგიერთს გონია, რომ დედმამა არ უნდა უყვარდეს. სამწუხაროდ ზოგიერთი მართლა ესე იგებს და არავის არაფრად აღარ აგდებს, ოღონდ კი ეკლესიაში მივიდეს თქვა. მართლა ზოგიერთს ესე ესმის, ესე არ არის, პირიქით. აცილებით მეტი სიყვარული ჩნდება ადამიანში, მაგრამ აუცილებელი პირობა, რომ ქრისტე შეიყვარო, ეს არის, რომ დათმო ყველაფერი. ეხლა წარმოიდგინეთ, აქ საუბარია დედაზე, მამაზე, ცოლშვილზე. ჩვენ კი არა თუ ესეთი დიდი რამე, არამედ საკუთარი სურვილებიც კი არ დაგვithმია. საკუთარი მიდრეკილებები, ვნებები ვერ დავთმეთ. ბოდიშვიხტი შეიძლება ეს ძალიან ესეთი მერკანტილურია, მაგრამ ძალიან წვრილმანია, მაგრამ ძალიან ხშირად მუცელზე გავცვლით ხოლმე ქრისტეს. ძალიან ხშირად მოსვენებაზე გავცვლით ხოლმე ქრისტეს.
ძალიან ხშირად ჩაცმულობაზე გავცვლით ხოლმე ქრისტეს. და უფალი გვეუბნება, რომ დედმამა თუ გიყვარს ჩემზე მეტად, მაშინ არა ხარ ჩემ და ღირსიო და ამ ყველაფერზე რაღა უნდა ვთქვათ, აბა ერთი წუთით დავფიქრდეთ. აი, როდესაც ადამიანმა იცი, რომ შენი ღმერთი გთხოვს რაღაცა სახის ჩაცმულობას. რომ გეუბნება, რომ აი მორალური შენი როგორც ქრისტიანის, ჩემი მიმდევრის ჩაცმულობა უნდა იყოს რაღაცა ფორმა. და შენ ამასაც კი ვერთმო. ან გეუბნება, რომ აი შენ როგორც ქრისტიანი, აი ამ მარხვებს უნდა იცავდე. საკუთარ თავს უარს უნდა ეუბნებოდე, თქვათ, ყოველგვარი საჭმლით ტკბობაზე და ამასაც ვერთმობთ ხანდახან. მარტო მარხვაში არ არის ლაპარაკი, თითოეულმა ჩვენთაგანმა ვიცით, რომ ნაყროვანება ერთ-ერთი უმძიმესი ცოდვაა, რომელსაც მამები იძახიან, რომ ეს არის დედა ყველა სხვა ვნებიანი ცოდვისა. და მიუხედავად ამისა, ნახევრად ხუმრობით ვიტყვი, 100 კილოს გადაცელილები ვართ ყველა მამაკაცები ალბათ. როგორ ვახერხებთ ამ ყველაფერს, ხო? ვახერხებთ ისე, რომ იმ წუთას ჩვენ სინდის ჩვენში ღმერთი როა ჩაბუდებული და ვეუბნება, რომ ბიჭო, არ იქცევი ახლა შენ სწორად, არა, ვაჩვენებ. მაშინ ხო უფრო მეტად გვიყვარს ჩვენი მუცელი ვიდრე ღმერთი. და რამდენჯერ ყოველ დღესაც ესე მოვიქცევით. რატომაა რომ თითოეული ჩვენთაგანი სახუმაროდ არ ვამბობ, მაგრამ დიეტას ორშაბათიდან იწყებს. არასდროს არ მოვიდა ის ორშაბათი, იმიტომ რომ ყოველ დღე იგივე გზაზე ვდგები. და კიდე ბევრი შეგვიძლია. ამდენჯერაა რომ აი გრძნობთ, რომ შიგნიდან ანგელოზი გიდგას და ენაზე გვეკაჩება უკან, რომ გაჩერდი ახლა, არ ილაპარაკო ამ ადამიანზე ცუდი. არ თქვა მისი ცოდვა. მაგრამ აი მოვიგლიჯავთ, ესე ვთქვათ, ამ უღელს და მაინც ვიტყვით, იმიტომ რომ დავაკმაყოფილოთ ჩვენი ვნებაში. იმიტომ რომ გვეჩვენება, რომ გავსკდებით, თუ ამას გარეთ არ გამოუშვებთ. მაშინ ხომ ეს ჩვენი თავი, ნახე, დედმამა კი არა, ჩვენი თავი, ჩვენი ვნებები ხო უფრო შევიყვარეთ ვიდრე ქრისტე. და ხო ჩვენც გვეტყვის ქრისტე, რომ არა ხარ შენ ჩემი ღირსი. აი ეს განგვასხვავებს ჩვენ წმინდანებისგან. ეს იყვნენ ის ადამიანები, ჩვენნაირი ადამიანები, არაფრით ჩვენგან განსხვავებულები, რომლებმაც იპოვეს ის მარგალიტი, აი რომელზეც სხვაგან რომ ქრისტე გვესაუბრება, გახსოვთ ხო იგავში რომ ვაჭარს გავსო, რომელიცო მიდისო და მარგალიტს ეძებს და რომ იპოვისო ამ ძვირფას მარგალიტსო, წავა ყველაფერს გაყიდის რაც აბადია და ამ ერთადერთ ძვირფას მარგალიტს შეიცეს. რა თქმა უნდა, ეს იგავურად იგივეს გვეუბნება, რაზეც ახლა ამდენი ხანია ვსაუბრობთ, ხო? რომ თუ არ დათმე ყველაფერი, ისე ვერ შეიძენ ქრისტეს. აი ეს გვაკლია. ამას ვერთმობთ, აი თუ კეთილსინდისიერად, პირუთვნელად გავსინჯავთ ჩვენ სინდის, მიხვდებით, რომ წარმატებამდე მხოლოდ და მხოლოდ ეს გვაკლია. რომ დავთმოთ ყველაფერი. დიდმა წმინდანებმა ეს შეძლეს და ერთბაშად გააკეთეს. მარიამ ეგვიპტელი ვახსენეთ, მოსეშავი ვახსენეთ, მათ როგორც კი დაინახეს ღმერთი თავიანთ გულში, იმ წამსვე დათმეს ყველაფერი. ჩვენ თუ ეს არ შეგვიძლია, მცირედ მაინც რაღაცა გავაკეთოთ. მცირედ რაღაცეები მაინც დავთმოთ. ყველაფერი მცირედიდან იწყება, როგორც დაცემა იწყება მცირედ ცოდვიდან, დიდი დაცემა, ისევე დიდი წინსვლაც იწყება მცირე ნაბიჯებიდან. რა თქმა უნდა, იდეალურია, როდესაც ადამიანი ყველაფერს ერთდროულად მოიკვეთავს. ალბათ უფრო იოლი გზაც არის ეს. მაგრამ ნუ ჩვენ ასეთები სამწუხაროდ ვერავთ. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ სასო უნდა წარვიკვეთოთ. არავითარ შემთხვევაში მე წეღან თქვი, ნახეთ, უფალსაც უნდა რომ თავი დავიმდაბლოთ და ეშმაკსაც უნდა რომ დაგვამდაბლოს. მაგრამ მიზანი ღვთისთვის რომ დაგვანახოს ჩვენი ბუნებითი სიმდაბლე არის ის, რომ მერე წარმატებას მივახციოთ და სასუფეველში შევიდეთ. ხოლო მიზანი ეშმაკის არის უსხვარამ, რომ სასწორკვეთილებაში ჩაგვაგდოს. აი ჩვენი მიზანის დღევანდელი საუბრის არის არა ის, რომ ვაივიში ავტეხოთ და წავიდეთ აქედან და ჩვენგან არაფერი გამოვაო, თქვათ, არამედ პირიქით. რომ იმედით აღვივსოთ, რომ ჩვენნაირმა ადამიანებმა შეძლეს ეს.
პავლე იყო ჩვენნაირი ადამიანი. არაფერი მას განსხვავებული ჩვენგან არ ჰქონდა. აბსოლუტურად არაფერი. იოანე ოქროპირი, ვასილი დიდი, გრიგოლ ხანძთელი, ყველანი ჩვენნაირი ხორცით შემოსილი ადამიანები. და ისინი, აი ეს ჯარი წმინდანებისა, რომელთა დღეს ჩვენ ვზეიმობთ და ვიხსენებთ მათ სახელს, ისინი არიან მეოხნი ჩვენთვის ღვთის წინაშე. და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ჩვენთვის განკაცებული ღმერთი, მარტო ეს სიტყვა რომ გავიგოთ, რას ნიშნავს, ხომ ალბათ უდიდესი იმედით აღვივსებით, იმიტომ რომ ისეთი რამ გააკეთა ღმერთმა, ისეთ სიმდაბლემდე დამდაბლდა, რომ აუცი იმედი გვაქვს, რომ შეგვიწყალებს მიუხედავად ჩვენი სისუსტეებისა. ოღონდ თუ შრომაში ამოკვდება სული. თუ ღვაწლში ამოკვდება სული. ჩვენი ძალების შესაბამისად. კიდევ ვიმეორებ, ღმერთი კაცამდე ჩამოვიდა. რისთვის? რომ კაცი ღმერთამდე აიყვანოს. ამით არამც და არამც არ მინდა რომ ჩვენი უმოქმედობა წავახალისო, პირიქით. მინდა რომ წავახალისო ჩვენი მოქმედება. სიკეთისკენ ჩვენი თითოეული ჩვენთაგანის მოძრაობა. თუ ამ მოძრაობაში ვიქნებით, აუცილებლად შეგვიწყალებს ღმერთი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მიუხედავად იმ სიმწირისა, სათნოებებისა, რომელიც თითოეულ ჩვენთაგანს გააჩნია. უფალი მოწყალია და არც ერთ ჩვენთაგანს არ დაივიწყებს. არავინ არ დაუვიწყებია დედამიწაზე და არც ერთ ჩვენთაგანს არ დაგვივიწყებს. ჩვენ ვიცით, რომ ეკლესია ასე ასწავლის, რომ არც ერთი სიკეთე, მისხალი სიკეთისა ადამიანს არ დაეკარგება. ამიტომ შევეცადოთ, რომ ჩვენი ძალების შესაბამისად მივემსგავსოთ იმ ჩვენ წმინდანებს, ვისი სახელებიც გვქვია. ვიკითხოთ მათი ცხოვრება ყოველდღიურად, სხვადასხვა წმინდანების ცხოვრება და ნელ-ნელა მათი პატივისცემი და სიყვარულით გამიმსჭვალებით. პატივისცემი და სიყვარულით რო განიმსჭვალები ადამიანი ვისმე მიმართ, მერე იწყებ მასთან საუბარს, მასთან ურთიერთობას, ეძებ მასთან კავშირს. გინდა რომ მას მიემსგავსო და ესაა ქრისტიანობა, სხვა კი არაფერი. აი ამ გზაზე თუ ვიდგებით ჩვენ და ამ გზით თუ ვივლით, ადრე თუ გვიან უფალი აუცილებლად თავისთან მიგვიყვანოს. ღმერთმა დაგლოცო და გაკუთვნო, შეგვეწიოს ყველა წმინდა.